ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში 159 თეატრალური სეზონის გახსნასთან დაკავშირებით სამხატვრო ხელმძღვანელმა პრესკონფერენცია გამართა. 159 თეატრალური სეზონი ოზურგეთის სახელმწიფო დრამატულ თეატრში ორი სპექტაკლით იხსნება. გიზო ჟორდანიას „ბოშები“ ოზურგეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის მაყურებელმა დღეს იხილა. მოწვეული რეჟისორის ლალითა ბაგარის საბავშვო სპექტაკლის „ფიფქია და შვიდი ჯუჯას“ ნახვა 30 სექტემბერს შეიძლება ოზურგეთელ მაყურებელს. ამის შესახებ ოზურგეთის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა ვასილ ჩიგოგიძემ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ვასილ ჩიგოგიძის თქმით, მალე თეატრის სრული რეკონსტრუქციის დაწყებასთან დაკავშირებით თეატრის დიდი სცენა დაიხურება და სპექტაკლების ნახვა მცირე სცენაზე იქნება შესაძლებელი. ამ დროს აქ იჯდა ლევან იმინიძე და ფაქტიურად დიდი სცენა ალბათ ყველაზე მცირე 2-2.5 წლით დაიხურება. ჩვენ გადავალთ მცირე სცენაზე, სადაც ინტენსიურად ვიმუშავებთ, სადაც 100 მაყურებლის ადგილია და ოზურგეთის რაიონის სოფლებში აუცილებლად. ეს იქნება სოფელ ოზურგეთი, გურიანთა და ასე შემდეგ, სადაც ჩვენ ვიმუშავებთ. სეზონები არ გაჩერდება, ინტენსიური მუშაობა იქნება, ვივლით აუცილებლად ლანჩხუთში, ჩოხატაურში შესანიშნავი კულტურის სასახლე იხსნება.